მეციტრუსე საკუთარი უფლებების დასაცავად შესაძლოა სადაზღვევო კომპანიებს უჩივლონ. როგორც ფერმერები ირწმუნებიან, მოსავლის დამზღვევების ეთვისგან მიყენებულ ზარალს არასრულფასოვნად სწავლობენ და შესაბამისად ანაზღაურებასაც არასრულად გასცემენ. ჩვენ შევეცადეთ თავად ბრალდებების ადრესატებთან გადაგვემოწმებინა რამდენად სამართლიანია მეციტრუსეების პრეტენზიები, თუმცა მათ ჩვენთან კონტაქტი არის უკვეს. ხელნარის მოსახლეობა სადაზღვევო კომპანიებს GPI Holdings-ა და არც არაკომპეტენტურობაში ადანაშაულებს. ადგილობრივების განცხადებით ექსპერტს, რომელსაც სეტყვისგან დაზიანებული მანდარინის აღრიცხვა ევალებოდა, ციტრუსის ბაღი დეტალურად არ დაუთვალიერებია. მეციტრუსეების თქმით, ზიანი გაცილებით მეტია, ვიდრე კომპანია აფიქსირებს. ძალიან ადრევად მოვიდა სეტყვა, ამ მთელი ბაღი კი ხედავთ აგერ. დაზიანებული 80-70% მაინც არის დაზიანებული. ჩვენ თვითონაც ხედავთ აგერ. ხოდა იყვენ დაზღვევა მოვიდა ერთი კვირის წინ და შეაფასეს 15%. ამაზე მეც ვერ მოგცემთოთ. 5 ტონისა და გამოვიდა 250 ლარი. მანდარინი მაქვს დაზღვეული 5 ტონა. და 5 ტონაზე გუშინ 3 დღის უკან მოვიდა კომისიის წარმომადგენელი და 25-26%-ია თქვენი მანდარინიდან დაზიანებული. როგორც მე მოვკრიფე მანდარინიდან 2 ტონა ნახევარ 3 ტონამდის და არ მომიღია 10-15% მანდარინის ნაყოფი ნორმალური. მანდარინი საერთოდ ასხია ზემოდან კარგები, ქვევით ენესი. როგორც ესეთი ხარისხიანი მანდარინი თითქმის უმეტესი იყო დაზიანებული. მოვიდნენ ნაყოფი შეხედეს, მოვიდნენ და პირდაპირ წერა დაიწყეს. ბაღში როგორც ესე არ გაულეთ, აგზე პირდაპირ აქედან შემოხედეს, არც გაურჩევიათ, არც გემოუშინჯავთ. ლეიბორისტული პარტიის კოორდინატორი აჭარის მთავრობას მეციტრუსეების უფლებების დაცვისკენ მოუწოდებს. უშანგი ცეცხლაძე ირწმუნება, რომ სადაზღვევო კომპანიები გლეხებს დაზიანებული მანდარინის მხოლოდ 15-დან 25%-ამდე უნაზღაურებენ. მისივე ინფორმაციით განსხვავებულია მეციტრუსეებისა და მსხვერპლი კომპანიების ინფორმაცია დაზიანებული ნაყოფის რაოდენობის შესახებაც. სადაზღვევო კომპანიები, რომელიც უზღვევს მანდარინს, კერძოდ და პროცენტული რაოდენობით გლეხებს უხდიან 15-დან 25%-ამდე. რაც მანდარინი არის გაფუჭებული 80-დან 90%-ამდე. ამასთან ერთად სახელმწიფო სუბსიდიას აძლევს გლეხებს, ვისაც დაზღვეული აქვს 80%. ამ 80%-ს უმატებს გლეხი 10 ლარს და ფაქტიურად გლეხს გამოუდის ტონა მანდარინის დაზღვევა 90 ლარი. სადაზღვევო კომპანია ამ 90 ლარსაც არ უნაზღაურებს გლეხს. მიუმართავ ადგილობრივ ხელმძღვანელობას, რომ ამ გლეხებს მიაქციოს ყურადღება და ნორმალურად შეაფასონ ეს მანდარინი. სოფლის მეურნეობის სამინისტროში განმარტეს, რომ ზარალს კვალიფიციური ექსპერტი აფასებს. უწყებაში ირწმუნებია, რომ თითოეული ბენეფიციარის ციტრუსის ბაღი ინდივიდუალურად მოწმდება. როგორც ფერმერი, ისე სადაზღვევო კომპანია მას უნდა მიუდგეს იმ ხელშეკრულების პირობებიდან გამომდინარე, რასაც იწვალისწინებს ხელშეკრულების პირობებიდან. ახლა ეგ სადაც ვინც საუბრობს, რომ 80% დანაზღაურდეს, თუ არის დაზიანება ანაზღაურდება, თუ არ არის დაზიანება, რა თქმა უნდა, არ ანაზღაურდება. პრეტენზიები რაც ყოფილა, ჩვენ ვიყავით ჩართული ნამდვილად მაქსიმალურად დაზიანების ხარისხი დროზე რომ ყოფილიყო შეტყობინება კომპანიებთან, სამინისტრო ყველაფერი გააკეთა იმისათვის, რომ ეს გადატვირთულიყო ხაზები, ცხელი ხაზი, რომელიც არის ხელშეკრულებაში მიცითებული. რამდენად სამართლიანია მეციტრუსეების პრეტენზიები და რა მეთოდოლოგიით აწარმოებს დამზღვევი დაზიანებული ციტრუსის აღწერას? ამის გარკვევას კომპანიებთან დღის განმავლობაში ვცდილობდით. დღის ბოლოს GPI Holdings-სა და ARD-ში ჩვენ სატელეფონო ზარებს არ უპასუხეს. დაზარალებულები კი აცხადებენ, რომ თუ მათი მოთხოვნები არ შესრულდება, სასამართლოს მიმართავენ.